ე არის ვეტერანები საბუთები ხელახლა რამდენიმე თავრობა მომდის ხელახლა საბუთი გააწამეს ხალხი ორი დღეა დგანან ეცეუნებიან ერთხელ ხო 10 ჯერ სექსუალური ტექსტი ეროვნულ გარდიაზე ამბობენ მახალისეები არიანო მე იმაში უნდა წავიდნენ ნოტარიუსი მე 8 დარით უნდა დამოწდეს ეს ყველაფერი რა საბუთებზეა საუბარი რა და შეცვლაო გარდი მე ახალი უბროსია რომ მოსული ახალი საბუთები უნდაო იმას ეროვნული გარდიის საბუთები კი ვი რომელი მთავრობა რომ იმდერჯერ საბუთები რო შეიცვალოს რა ხდება რა მოხდება მე საბუთი მიტანილი მაქვს 5 ჯერმა გაკეთებული და იქიდან მოიპარეცო ჩემი მოკლევი საბუთი გაგონილა დეპარტამენტიდან თუ საბუთი მოიტა ჩემი ბრალია ერთ საბუთის დამოწმება კერძ რუალარი ეხლა აჯერო წახვიდე აქ ხამ ხამ გაწამებულ ხალხს ეს ფული რო ვიბრძოდით ჯიადისტები სამშობლოს რო იცავდით ხო იმ დროს და ჩვენ არ მოგვეცა ეს რა ქვია მოწმობები როგორც ვიბრძოდით იმის და რაღაცა უნდა დაინიშნათ ჩვენთვის მხედვიანებს დაუნიშნეს ყველა ხებულობდა ჯიადისტებს არც ეს არავის არ ჭირდება ჯიადისტები მაგრამ როცა უნდათ მაშინ კი ჭირდებათ ახლა კი გვახრჩობენ ეს მოიტანე ის მოიტანე საბუთები 1000 ჯერ არის გამოცული და წაღებული ბატალიონში ვიყავით 21 ქალი და ზოგი მოხდა და ზოგი ვარ თაგერ ხო და ამ საბუთებზეა რაღაცა შეცდომები ესენი უშვებენ ჩვენ რა ვიცი როგორ გვეთყვიან წერტ ისე და შეუტანთ ეს ასე არ არის გვაგზავნიან იქეთ 92 წლის 25 თებერვალს მომიკლა მხედრიონმა მეუღლე ენუკი შონია მის შემდეგ არაენაირი დახმარება არავის არ მოუკითხავს ხარ ცოცხლ ბავშვს ამის შემდეგ შვილის მომიკა მეექვსე წელია მაგრამ ვინაა გამკითხავ არაფერს ვარ მარტოხელა ქალი თუ მეკუთნის ერთხელ საბუთი გამაკეთები ორხელ სამხელ ხომ ყველაფერი ხარჯებთან არის დაკავშირებული თუ არ მეკუთნის გვითხრან და წავალთ ქემენს და ამ თაგარამ ზეზე მაინც არ დავდგები ეს არის საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეების ფაქტის დამდგენი კომისია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის წარმოებულ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე პირთა ჩამოვედით გასულითი კომისია რომელიც არ არის ერთჯერადი და ეს გაგრძელება მანამდე ვიდრე არ იქნება მაქსიმალურად ბოლომდე თითოეული ადამიანამდე გავლილი მათი საქმე, მათი მოღვაწეობა საბრძოლო მოქმედებებში ჩართულობა მიენიჭებათ ყველა სტატუსი. თუ კი არსებობს რიგი ხარვეზები, რომლებიც გამოწეულია მეტაურების მიერ თავის დროზე არასწორად შესრულებული დოკუმენტაციისა, ეს ხარვეზიც სახელმწიფო სამსახურის თანამშრომლების კომისიის დახმარებით მაქსიმალურად აღმოიფხვრება წლების მანძილზე ამ ადამიანების მიმართებაში. საერთოდ არ ხორციელდებოდა არანაირი ღონისძიება სტატუსის მინიჭების შემდგომ ამ ადამიანებზე. გაიცემა იმის და მიხედვით დახმარება რაც გათვალისწინებულია კანონით. იმიტომ რომ კატეგორიები არსებობს სხვადასხვა, არის საბრძოლო მოქმედებაში დაღუპული ოჯახის წევრი, არსებობს საბრძოლო მოქმედებაში მონაწილის ომის შემდგომ და გარდაცვლილის ოჯახის წევრი და ასევე არსებობს საბრძოლო მოქმედებების მონაწილეები. მათ მიმართებაში აქამდე არსებული ის 22 და 54 ლარიანი დახმარებები, რომელიც არის გადახედვის პროცესშია, იმიტომ რომ ყველა თანხდებით იმაზე, რომ ეს არ არის ის მოთხოვნები, რომელსაც აკმაყოფილებს დღევანდელ სოციალურ მდგომარეობას.